მანებდეს უთხარი. ნახევარი ლიტრი იაგერის შედეგად მე არავის თავს არ დაწვევ. იაგერის შოთების აუზში ჩავხტებოდით. სიფხიზლისთვის ხუთი შოტი საჭიროა. რა ეხლა თუ ჩაჭარი დავლევ რა. ჯიმი! ყველაფერი ჩახუტებით დასრულდა. ჰოლა! ოპა! Cheers. მე ვარ მარიამი. მე ვარ ბაჩო. მეც მაქვს მიკროფონი. ეს არის ჩვენი პირველი ვლოგი. გუდაურში. იმედია მოგეწონებათ ეს ვლოგი. თუ არ მოგეწონებათ, არაფერი არ თქვათ. ხო. თუ ნახავთ ამ ვიდეოს, საერთოდ. ამ ვიდეოს თუ მოახსენს თქვენამდე. არ ვიცი რა, ფიდბექი მხოლოდ კარგი რა, რომ მოტივაცია გვქონდეს უფრო მეტი. ხო, რომ მერე დაგვეზარება რა. არა, არ დაგვეზარება. მერე გვეწყინება და ვიტირებთ. მეჭყინება და ვიტიებ. გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს. და სამი. სამი ცალი უდიდესი გეგმა გვაქვს. გვინდა რომ გატაროთ ყველგან, სადაც თუნდაც რომ თბილისში ვიბოჟიალებთ, იქაც თქვენთან ერთად იბოჟიალოთ. გავიყოლებთ რა. და ყველანაირ პატარა-პატარა გეგმას გაგაცნობთ ხოლმე. და ასე გადააზიარებთ ჩვენი ხოლმე. ანგარიშის ნომერია 0, არა, პირადი ნომერი. სახლი მანქანის ყიდვა გვინდა და თუ შეიძლება ჩაგვირიცხეთ. ჯერ ადრეა ეგეთები. ეხა რო არ იწერდეს. ეხა რო რეკზე არ იყოს გაშვებული, მაგრამ გტყო უნდა უნდა. კაი. მოვედი, მოვედი. ვსიო. კამერა ჩართული იყო. გავიჭრებით ეხა სითეთრეებში და გიხილავთ რა. არ გეგონოთ რომ სეზონი მორჩა. სეზონი მე მგონი 17-მდე გადაიწია და ასე რომ შეგიძლიათ ეს ვიდეო თუ 17-მდე დაიდო, <laughs> თქვენც წამოხვიდეთ სასრიალოდ. მაგრამ მაინც ამოდით. კარგად სრიალებთ და ვინც ცუდადაც სრიალებთ, მე გასწავლით ცუდად სრიალებთ. <laughs> კარგად ცუდად სრიალებთ. სრიალებთ, ეს გასწავლით რა და ხილამურზე კარგად ოღონდ და ვინც ბორტზე სრიალებთ ბაჩო. და კარგად ვინც სრიალებთ, ჩემთან ერთად ისრიალეთ უბრალოდ და დაერთეთ. ეხლა ვართ გონდოლაში, უნდა ავიდეთ კუდებზე. კუდების წინა მხარეს არის შეკიპლი, თუ არ ვცდები საქართველო. შესაბამისად წინა მხარეს ვერ ვისრიალებთ. ცოტა თუ შეუძლებთ შეჯიბრის კადრებსაც გაგიზიარებთ. ასევე გვაქვს სნექები, რომლითაც სნექები გვაქვს. არ გვაქვს სნექები, არ გვაქვს. კუდები გაჩერებულია, როგორც ხედავ. და მე მგონი დღეს უბრალოდ ვიჩილავებთ. მგონი ყველაფერი, გამომდინარე, მგონი ყველაფერი გათიშულია. მაგრამ თან თან ჩართულია. თან ჩართულია. მაგრამ ხალხი მიმოდის. დღეს არის ჯამფესტ ნახავ ვიმყოფებით Jump and Freeze-ზე, White Rabbit-თან. ალექსანდრე! ჩვენ ვართ ნამდვილი ჟიური. ნამდვილი /fake. 7 და 5. ჩემი აზრითაც 5. ცოტა ექშენი გვჭირდება. 7-დან 6 კი. 7-დან 6. ჩვენთან 7-დან 7-ის მიღება არის ურთულესი. თქვენ რატო არ წამოდიხართ ამ შეჯიბრზე? 360 360-ით ვერ მოვიგებ რა და მარტო 360 გაკეთება ვიცი. ეს როგორი მიტურვა? კაი, 7-დან 7 პლუს ფილტვების ანთება. ალი როგორ ხარ ალი? აოლა. როგორ ხარ ალი? კარგად. დღევანდელ შეჯიბრზე რა? მაგარი შეჯიბრია პროსტა. ამინდი. აქ დაპირისპირება ამ ნიკო რა ხდება? განებდეს უთხარი. რა თოვლჰაბია. ყველაფერი ჩახუტებით დასრულდა რა. სარქის რა ხდება გვითხარი? არაფერი, მე პროსტა წამოწოლა მომინდა. ვოუ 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 შეტ, ღადაობ, ღადაობ. მაგას რა მუხლებმა უნდა გავუძლო? მათე გავთარაძე, რომელიც არის უსაყვარლესი ადამიანი. მათე იქნება დღეს ჩვენი მოწვეული ჟიური და შეაფასებს მონაწილეებს 7-დან. 7-დან? ხო არ ღადაობ. ნუ სამნახევარი ალბათ. აა ვაუ. იმიტომ რომ იმ გამძლეობისთვის რაც მაგის მუხლებს სამნახევარი. კი, მაგის მუხლებს სამნახევარი. უი, ეს დეგენერატი. მეტი შეუძლია. ხო რა 4, 4.2. აი ნახე რა კარგი კოსტუმი, საქართველოს დროშა. საქართველოს დროშის გამო დავიწერ ამ ადამიანს ხუთ ქულას ნამდვილად. შემოგვიერთა ჩვენი ძმა და მეგობარი ალი. ყველაფერი ჩვენ ვქენით, იმენა მე ვქენ, ჩემი დაბადების დღეში ვიდექი და აღნიშნოთ რომ ალის სამი დღის წინ მქონდა დაბადების დღე და მთელი დღის განმავლობაში წვეთი არ დაუღებია ადამიანს, რომ აი ეს ყველაფერი გაეკეთებინა ამ ღონისძიების და დასაფასებელი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მშრომელი ადამიანი. არა ეხლა თუ ჩაჩა ერი დავლევ რა. თქვენ ეხლა ხედავთ ბაგრატას, რომელსაც აქვს ვაზნები გადატენილი. გარბია, თითო შკაფი გარბია, რა მართი. შთაბეჭდილებები გითხარით დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. კარგია, ასწორებ სეზონის მიწურულს, აი ეს კარგ ნოტაზე ვამთავრებთ, ვიტყვი რომ გასიხარულა და ის უფრო მოგვანდომებს დაველოდოთ შემდეგ სეზონს. გადავინაცვლებთ ახლა ვაიცებით, ცოტას მოვწრუპავთ, ცოტას გავერთავით და დაგიბრუნდებით. საწოლისთვის ავდივართ რებიტში. ფხიზლად, მაგრამ თბილად. ფხიზლად, მაგრამ აი ერთი ხუთი შოთი რომ. ხუთი რომ. ხუთი შოთი რა, რომ ფხიზლად ვიყოთ უბრალოდ სიფხიზლისთვის ხუთი შოთი საჭიროა. ჩემი აზრით. ნია, რას გვეტყვი შენ? დღევანდელ შეჯიბრთან დაკავშირებით? ალბათ უფრო სამთავრობო ცვლილებებზე რომ გვესაუბროთ. მე ვარ აგენტი. დღევანდელი დღე დამასორდება ისტორიას როგორც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. ყალში ჩავხტი პირველ რანზე, მერე ისევ კანკალებდი რომ ბორდზე ვერ ვდგებოდი და მეორე რანზე რეილზე პირველად ცხოვრებაში რეილზე გადავედი თან გეპზე და აი ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან მაგრა გავიფხე, ძალიან გავიყიდე, მაგრამ ღირდა გაასწორა ძალიან. ძალიან დიდი რესპექტი ყველას, ვინც გამოვიდა და ცივ წყალში კიდე ჩახტა, ესე ვიტყოდი რა. რავი, საინტერესო იყო, სახალისო იყო. ბევრი მონაწილე გამოვიდა ამინდის მიუხედავად და ძალიან გაასწორა რა. რავი, ცოტა გავიყიდე, მაგრამ არა უშავს, მიჩვეული ვართ მაგას. სეზონის ბოლომდე აქ ვართ, ვსრიალებთ, ვარჯიშობთ და მერე მივდივართ ავსტრიაში, რომ კიდე ვივარჯიშოთ და კიდე განვითარდეთ. თქვენი სამომავლო გეგმები? ჩემი სამომავლო გეგმები ის არის, რომ ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო მარიამ აფაქიძე. ჯიმი! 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 წლევანდელ სეზონს როგორ შეაფასებთ? უცალო, მაგრამ მაინც სახალისო, კი. გუდაურში სეზონის ხალისი არ გვაკლია ხოლმე მე მგონი. არა, კი, ხალხი ვართ სასწაული. ყველამ ძალიან იხალისა და ყველა ძალიან გაერთო და ნუ შეჯიბრიც თავისთავად ჩატარდა მე მგონი 10-იანზე. თქვენი ფავორიტი მონაწილე რომელი იყო? ირაკლი ფხაკაძე ან ლუი. ორი მყავს, ორი და შესაბამისად აიღეს საპრიზო ადგილები ორივემ. I had one trick where my ski came off and I had to jump into the water to get it, so I was a little cold, but it was awesome. This is the funnest event in Gudauri I've ever been to. სანამ წყალში ჩავარდებოდი, კარგი გართობა იყო. კარგად შეხურებული ვიყავი და შემდეგ აი ეხლაც გაფინული ვარ და შიგნით მინდა რომ შევიდე და მოხდები რა. არა, პროსტო იმერე ფეხები ძალიან დაბალზე გქონდა, ვერ გავეკიდე რა. წაიყო. ნახევარი ლიტრი იაგერის შედეგად. ანუ არა. მაგის მგონი არა, ეს ბაგრატას შეჯიბრების შედეგად. ეხლა ვარჩევთ ინგრედიენტებს იმისთვის, რომ ერთად ვივახშმოთ ყველა. ბუხუდოს ურები. ტაჰინის სოუსით. ნია შენ აშვები. როგორც ყოველთვის, ნია ჟონგლიორობს. არ შეიძლება ესე. სარქის დამინდე რა ერთხელ. ერთხელ მომაგებინე სარქისი. თამამი ნაბიჯების გარეშე ნელ-ნელა წადი აი ესე კლიკებით რა. მიდი მიდი. მე სახლში ვიქნები და საღამოს გნახავ. დღე. მეორე გუდაურის. ცოტა ხანი აი აქეთ ზევით ცოტა სითეთრეებში და სილამასეებში ვისრიალებთ. მარო არ მყავს და ცოტა ისე ვარ რა, მოწყენილად. ეულა მეოთხეზე ავი და ერთს ჩამოვსრიალდები და მივალ White Rabbit-ში. White Rabbit-ში ალბათ ცოტა საწოლს მივიღებ. და აი ისე, მაგრად რა ხარ? აუ, აუ, აუ. დღევანდელი სრიალი ჩავასრულეთ. ლიფტი არ გვაქვს, ფეხით უნდა ავიტუროთ. მილქშეიქები რატო დალიევ ჩემოდ? არ დამილევია. მეტრო შოკოლადი. მეტრო შოკოლადი მომინდა. გუდაური მორჩა სვანეთი is just beginning, guys. Step into the room, got the bassline tight. Feet start tapping when the groove ignites. Yeah! Lights real low, but the mood's on high. Funky beats drop, let your soul touch the sky. დასრულდა ჩვენი ვლოგი. გავისწავლეთ პირველ ვლოგით. ზრდილობა, ეთიკა. გამოიწერეთ ჩვენი არხი. დაგვაფოლოვეთ Instagram-ზეც და TikTok-ზეც. დაგვილაიქეთ და გვითხარით კომენტარებში არჩევები და სამომავლოდ რისი ნახვა გინდათ. ერთ კვირაში შევხვდებით ისევ ჩვენ ერთმანეთს და კიდე გადავიღებთ რაღაცეებს. ასე რომ დროებით. ჩაუ!